როგორ მოიქცეთ იმ შემთხვევაში, თუ ქუჩაში ეგრეთ წოდებული ქუჩის ძაღლის დაზიანების ფაქტის მომსწრე გავხდებით, ვის ან როგორ უნდა დაუკავშირდეთ, რა სერვისები არსებობს ამ მიმართულებით და როგორია ცხოველების მოვლის მომსახურების ხარისხი აჭარაში, რამდენიმე წუთში ეკოცესხვაზე შემოგვიერთება და მასთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს, მანამდე ნახოთ გამოკითხვა. რამდენად ადვილი, ანუ ბათუმში იპოვო შესაბამისი ვეტერინარული კლინიკა, ვეტექიმი და მიიღო შესაბამისი მომსახურება? რთული ამ კითხვაზე პასუხის გაცემა, იმიტომ რომ უფრო არაკორექტულიც არის ალბათ ჩემი მდე გამომდინარე, მაგრამ პირადად ჩვენ არ ვსარგებლობთ ადგილობრივი ექიმების მომსახურებით. დაზიანებული ცხოველი ხომ არ დინახავთ? არა. თუ იცით ასეთ დროს ვის უნდა მიმართოთ სადნადან? ალბათ რაღაც ცხოველთა დაცვის რაღაც ორგანიზაციას სავარაუდოდ, მაგრამ რამე კონკრეტული ინფორმაცია არ მაქვს. თუ იცით ასეთ დროს სადნა დარეკოთ რომელ სამსახურში? ერთხელ ცხოველი ის ეძინა რაღაცა ისე იყო და მაშინ მახსოვს მე და ჩემმა მეგობრებმა გავარკვიეთ თბილისში მოვხდით და გადაგვამისამართეს, მოკლედ სადღაც გავარკვიეთ, რაღაც ცხელი ხაზი არის, მაგრამ ეხა აღარ მახსოვს, ისე როცა საჭირო იყო გავარკვიეთ შევწელით. მაგათად კატა შემხვედრია კი რამდენჯერმე ყოფილა მსგავსი. ხომ არ იცით სადნა დარეკოთ ასეთ დროს ვის უნდა მიმართოთ? არა, არ მახსოვს ინფორმაცია. თქვენ თავად თუ ყავთ ცხოველი სახლში? ამჟამად არა. დაზიანებული ცხოველები ხომ არ შეხვედრიათ ქალაქში? არა, არ შეჭრებიო არ ისეთ. თუ იცით სადნა დარეკოთ ასე? ასტორმაში როგორც ყველა და მე არ გკითხავ. თუ იცით ასე დროს ვის უნდა მიმართოთ? არა. ეს თქვენი ძაღლია ხა? იცით რა მაინტერესს, ანუ თვითონ ძაღლის მოვლა ქალაქ ბათუმში, ვეტერინარული კლინიკები თუ არის საკმარისი და როგორია მოვლა მარტი ან მარტივია? არ ვიცი. არა. და თუ იცით ასეთ დროს, ან თუ შეგხვდათ სადუნა დარეკოთ და ვინ გამოიწვია? ალბათ მერიაში დავრეკავდი და შესაბამის ზომებს მიმართავდნენ თვითონ. ხოველი ხომ არ ყავს? კატა მყავს, ძაღლი არა. და შესაბამისად, ანუ როგორ ფიქრობთ, რამდენად მარტივია დღეს ბათუმში მიიღოთ საკმარისი სერვისი ცხოველისთვის? გონი საკმარისია, რადგან აი ქუჩაში რამდენი შემხვდა ძაღლი, იმდენი აცრილია და თვითონ დანომრელი ნომრებიც აქვს და გონი უსაფრთხოა ყველაფერი. და მოქალაქე ჟურნალისტი ეკო ცეცხლაძე შემოგვიერთა ამ შემთხვევაში. მოგესალმებით ეკო, და კვლევა საინტერესო იყო, გამოკითხვა საინტერესო იყო შენს მიერ ჩატარებული, რატომ დაინტერესდე ამ თემით, ეს იქნება რა თქმა უნდა პირველი კითხვა. მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა, ეს თემა არის საკმაოდ აქტიური. დღეს ჩვენ ირგვლივ ძალიან ბევრი მიუსაფარი ცხოველი დარბის, რომელიც რეალურად ადამიანებს გარკვეულწილად პრობლემებს უქმნიან. არიან ადამიანები, რომლებსაც ეშინიათ ქუჩაში ცხოველების, განსაკუთრებით მაშინ, როცა 6 მაისის პარკში მკაფიოდ არის ნაჩვენები, რომ არ შეიძლება ალიკაპის გარეშე ძაღლების ტარება, მაგრამ როგორც ყოველთვის მოსახლეობა ამას არ ემორჩილება და შესაბამისად ალიკაპის გარეშეც დაყავთ და საერთოდ აშვებული არიან ძაღლები. შესაბამისად, ესეთ მიდგომას ხშირად ეწირებიან ძაღლები, რასაკვირველია ავტოავარიებშიც. და ერთ-ერთი იყო, მეც პირადად მყავს ცხოველი. კი, საკმაოდ ბევრია ესეთი ფაქტი და ყველაზე საშინელი მომენტი არის ის, რომ ძღოლებს რეალურად ანუ არაჩერებენ მანქანას, აი კადრებშიც ხედავთ ჩვენ, რომ ანუ შესაბამისად, თუმცა ამ შემთხვევაში შეიძლება ეს არ იყოს მძღოლის ბრალი, რასაკვირველია, და ცხოველი უბრალოდ ანუ შემთხვევით შეუარდეს ესე ვთქვა საბურავებში, ხო? ძიმე კადრებია ეხლა რასაც ჩვენ უყურებთ. კი, საკმაოდ სუსტიგული აქვს, შეუძლია არ უყუროს. მაგრამ აუცილებელია, რომ ჩვენი თვითშეგნება უფრო ამაღლდეს და რეალურად ისეთივე დანაშაულია ზუსტად აი ესეთი ცხოველის ქუჩაში ეს დატოვება, როგორც ცხოველებზე საფრთხე მოპყრობა. თქვათ ადამიანმა არის ის ვის და სადუნა. სადუნა მიმართოს იმ ადამიანმა, მაგალითად კეთილსინდისიერი მძღოლი აღმოჩნდა და შემთხვევით მოხდა მსგავსი შემთხვევა. სადუნა მიმართოს, ვის უნდა მიმართოს ბავშვ შემთხვევაში ბათუმში კონკრეტულად? ჩვენ შემთხვევაში ბათუმში ეს არის მერია, სანიტარული მომსახურების განყოფილება. ჩვენ ვესაუბრეთ კიდეც ბატონ უგზარ ცეცხლაძეს, რომელმაც გვითხრა, რომ რეალურად ისინი ძალიან კარგად ზრუნავენ ამ საკითხებზე, მაგრამ ამას აკლია უფრო მეტად გახმოვანება, რომ საზოგადოების ყურამდე უფრო მკაფიოდ მივიდეს ეს ამბავი, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ ნახეთ კიდეც კადრები და გამოკითხვა, რომ უმეტესობა საერთოდ არ აქვს ინფორმაცია და დარეკოს. ბათუმის შემთხვევაში ეს არის რა თქმა უნდა მერია, მერიის ხალხაზე უნდა დარეკოს. ჩვენ ამას კადრებში ნახავთ,
შემდეგ ნომერისაც გამოვაცხადებთ, რაც შეეხება თქვა სხვა შემთხვევაში ცხოველთა მონიტორინგის სამსახური. თბილისში, რომელიც ფუნქციონირებს, ეს არის მხოლოდ თბილისი და რუსთავი, აჭარაზე ინფორმაცია სამწუხაროდ ისინი არ ფლობენ, იმიტომ რომ დამოუკიდებლად ფუნქციონირებენ და შესაბამისად ბათუმს უკვე თავისი ძალისმხვევით უწევს ესეთი პრობლემებთან გამკლავება. ჩვენ ვიყავით რამდენიმე დღის წინ, მოხდა ესეთი ფაქტი, რომ ცხოველს დაეჯახა მანქანა ძაღლს და ზუსტად ესეთი დასისხლენებული ცხოველი დატოვა ქუჩაში. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსი ითვალისწინებს იმას, რომ ცხოველებზე სასტიკი მოპყრობა ისჯება ჯარიმით, ან ერთწლამდე ვადით, ან ორწლამდე ვადით განმეორების შემთხვევაში და მე მინდა მკაფიოდ გაუსვა ხაზი, რომ ზუსტად ისეთივე დანაშაულია ცხოველის ადგილზე დატოვება, როგორც მათ მიმართ სასტიკი მოპყრობა. აი თუ გადარჩა მაგალითად ცხოველი და ანუ სასტიკის ნიშნები აღენიშნება ამ დროს თუ არის მომსახურების ან ადგილები, სადაც შეგვიძლია ჩვენ თვითონ ჩვენ არის ხელმოდი ვიდრე ამ კითხვაზე გავხსენ პასუხი, ვის პასუხს ვიცე, რომ ვიდეო არის, როგორ რეაგირებენ მოქალაქეები ზღავ შემთხვევაში, ეს ვიდეო ნახოთ და შემდეგ გავაგზავნოთ საუბარი. ესეთი ფაქტს არ შევსწრები ვარ, ანუ არ დამინახავს ვინ დაეჯახა და ნამდვილად მანქანის ბრალი იყო ეს თუ არა. უბრალოდ შემთხვევით გავიარე იმ ადგილას, სადაც ძაღლი იყო, სისხლისიო და წინა თათებიდან და აი საშინელი შესახედი იყო. პირველი რაც მომაფიქრდა იყო ის, რომ და ანუ დავკავშირებოდი ვინმე ესეთ ადამიანს, რომელიც უშუალოდ დაეხმარებოდა ამ ძაღლს. და პირველი რაც მომაფიქრდა იყო ის, რომ ინფორმაცია გამევრცელებინა Facebook-ით და გადავუღე ფოტო, მივაწოდა ერთ-ერთ გვერდს და მათ გამოაქვეყნეს მათ გვერდზე და უკვე 1 საათი არ იყო გასული, რომ ძაღლი უკვე იმყოფებოდა თავშესაფარში, სადაც იქ უკვე ოპერაცია გაუკეთეს. როგორც ვიცი, ეს ძაღლი გადარჩა, თუ არ ვცდები, გადარჩა ეს ძაღლი და მე დღეს ცნობებით კარგად, ამიტომ იმ გვერდზე დადეს ინფორმაცია, რომ ძაღლი ანუ სოციალური აქტიურობა რაღაც კუთხით განაპირობებს, მაგრამ ერთ წოდებული თქვა ჩამოყალიბებული სისტემა, თქვა მოკალაქემაც არის ცოტა, ამ შემთხვევაში პირდაპირ ძალიან დაერეკა Facebook გვერდს მიმართა, რომელიღაც თქვა და შეიძლება ეს Facebook გვერდზე მიმართვა ძალიან დაგვიანებული იყოს ცხოველისთვის, თუ რაღაც სწრაფი რეაგირება არ მოხდა. ანდა ხარისხიანია მომსახურება გიგას კითხავს, რომ დაუბრუნდეთ, თქვათ ხარისხიანი რასაკვირველი არის, დღეს ჩვენ მივედით, გადავიღეთ თავშესაფარი, ეს არის ვეტკლინიკა, რომელიც ტენდერით მონაწილეობს და შესაბამისად პასუხისმგებლობას იღებს ცხოველებზე, მაგრამ ისინი ძირითადად კლინიკის სახსრებით და ფინანსებით მკურნალობენ ამ ცხოველებს. ჩვენ საზოგადოების პასუხისმგებლობა პირველ რიგში არის ის, რომ ცხოველი, რომელსაც თქვათ შევამჩნევთ, რომ მან მოხდა ავტოსაგზაო შემთხვევაში დაზიანდა, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში თუ ცხოველი არის სიცოცხლის უნარიანი, მას არ უტარებენ არანაირ ევთანაზიას, მას მკურნალობენ და აძლევენ შანს, რომ იცხოვროს. კერძო სექტორი რანაირად არის? კერძო კლინიკები განვითარებული ბათუმში, მსგავსი ტიპის, თქვათ, თუ არ არის საშუალება მივიყვანოთ მუნიციპალურ კლინიკებში, კერძო სექტორი როგორ არის განვითარებული ამ კუთხეში? ჩვენ ნახეთ რამდენიმე კერძო კლინიკა ბათუმში, რამდენიმეს ვეწვიეთ, ვესაუბრეთ ამ თემაზე, რასაკვირველია, იმიტომ რომ ყოველას არ შეიძლება კონდეს რაღაც ფინანსები, რომ უცებ ცხოველს უმკურნალოს და პასუხისმგებლობა აქვს უნდა, მაგრამ მას არ შეუძლია. შესაბამისად კლინიკები არიღებენ ვალდებულებას, არც კეთილინება არ გააჩნიათ, როგორც თვითონ ამბობენ, და აუცილებლად გვაგზავნიან ისევ და ისევ თავშესაფარში, სადაც უბრალოდ რესურსი არ არის ყველა ძაღლისთვის, მით უმეტეს მაშინ, როცა ხშირად პატრონი აგდებს გარეთ ძაღლს და უბრალოდ არ არის ამდენი რესურსი, რომ ცხოველს უმკურნალონ. ისევ და ისევ მივდივართ იქამდე, რომ ავტოსაგზაო შემთხვევა იქნება თუ ნებისმიერი სხვა რამ, ეს იყოს პასუხისმგებლიანი იყოს ნებისმიერი მოქალაქე. და ჩვენ როდესაც ვესაუბრეთ იურის და ვკითხეთ რეალურად რა სადამსჯელო ღონისძიებები იყო გატარებული საერთოდ ბოლო წლების განმავლობაში. ჩვენ კი ვაგზელებთ საუბარს ეკოსთან და საუბრობდით ცხოველებზე. აი ეკო, თუ არსებობს ადამიანი, მაგალითად ადამიანები, ან ადამიანიან ადამიანები, ვინც დასჯილა მსგავსი მომყრობით, ან რაც ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი გვაქვს ვიდეო, მოდი ნახოთ, შეიძლება ჩვენ მომზადებული, როგორ არეგულირებს მერია ამ ყველაფერს და შემდეგ გავცეთ ამ კითხვაზე პასუხი. ტენდენცი გამარჯვებული კომპანია, ეს არის შეპეს სევერი ვეტერინარული კლინიკა, შესაბამისი სპეციალისტებით არის აღჭურვილი
ჩვენ დავკავშირდით შესაბამის ბრიგადას, ადგილზე იქნა მობილიზებული ბრიგადა, გამოყვანილი იქნა და ნამკვნალები იქნა ეს ცხოველი და ადგილზე არის ახლა თავშესაფარში, ჩავტარდა შესაბამისი პროცედურები და სანამ არ იქნება გამოჯამრთელებული და სრულფასოვან ცხოვრებას არ დაუბრუნდება აღნიშნული ცხოველი, არ იქნება გაშვებული შესაბამის არეალში. არის შემთხვევები, კი გვიკავშირდებიან მოქალაქეები ან რომელიმე ორგანიზაციები და შესაბამის რეაგირებას ვაკეთებთ ჩვენ. ასეთ შემთხვევაში შეუძლიათ მოქალაქეებს დარეკონს ხელხაზე მერიის 27-26-06-ზე და შესაბამისად ჩვენი კონტრაქტორი კომპანია ოპერატიულად მოახდენს შესაბამის რეაგირებას. შეუძლია დარეკონ მერიის ცხელხაზე ან მოგვაწოდონ ნებისმიერი ფორმით ინფორმაცია შეტყობინება შესაბამისად გავა ადგილზე ჯგუფი სპეციალიზირებული ტრანსპორტით მოთავსდება ის სპეციალურ ტომრებში და ესე იგი ნაგავსაყრელის ტერიტორიაზე განთავსებული არის სპეციალურად ამისათვის შექმნილი ბეიკერის ორმო. აღნიშნულ ორმოში თავსდება ეს გარდაცვლილი ცხოველი და უტარდება შესაბამისად დეზინფექცია. ანუ ჩვენ ხელშეკრულება გვაქვს მაწანწალა ცხოველებთან დაკავშირებით, ხოლო პატრონიანი ცხოველი თუ არის თავისთავად პატრონმა უნდა აიღოს პასუხისგებლობა. სხვადან არჩენზე ჩვენ ვიღებთ პასუხისგებლობას, მაგრამ ეხლა მაგის იდენტიფიკაცირება თუ რომელი ტრანსპორტით მოხდა და როგორ მოხდა ეს ფაქტობრივად შეუძლებელია და ჩვენ კომპეტენციის ფარგლებს სცილდება. საჯარიმო სანქციები ან რაიმე სახის ესეთი ზემოქმედება ფაქტობრივად არ არსებობს. რომ ჩვენ გვიხდება ის, რომ ჩვენი ტრანსპორტი მიდის და ტარდება შემდგომი პროცედურები რა. მერის ინტერვიუს მოვისმენთ, მერის წარმომადგენლის. მანუ ეკო გეკითხებოდი სანამ სიუჟეტს ნახოდით, თუ არის კონკრეტული დამნაშავე გამონერინი, ვის მაგათაც ამაგალითოდ დაჯილა იმის გამო, რომ ცხოველთან არა ადამიანური მოპყრობით ან ავტოსაგზაო შემთხვევით ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუ ყოფილი ამს გავს, თუ ხსმენია, ალბათ კლევა გაქვს ჩატარებული ამას. ანუ იურისტის გამოკითხე როგორ შეიძლება? მე როგორც გითხარით, ვესაუბრე იურისტ ამ თემაზე, მან მითხრა, რომ შესაბამისად თავის პრაქტიკაში მსგავს ის ადამიანის ღონისძიებების შესახებ არ გაუგია. ანუ რეალურად ჩვენ გვაქვს კანონი, გვიწერია კაფი რომ ისჯება კანონით ასე და ასე მოქცევა ცხოველების მიმართ, მაგრამ რეალურად არავინ არ ისჯება. ამის გამო მომრავლდა ფაქტები, რასაკვირველია და უკვე შესაბამისად მძღოლსაც აღარ გააჩნია იმის ინტერესი და არც ვალდებულებას აღარ გრძნობს სავარაუდოდ, რომ გადაუარა გზას და გააჩეროს ან გამოიძახოს სპეციალური სამსახური. მთავარი მიზანი არის ეს, რომ ჩვენ არ უნდა დავწეროთ. ალბათ სამოქალაქო თვითშეგნება უფრო მაღლა უნდა იყოს ჩვენში, რომ მსგავს შემთხვევაში ალბათ არც ისე ძნელია დაუკავშირდე მუნიციპალიტეტის ან იმ ორგანოს, რომელიც პასუხისგებელია მსგავსი ცხოველების მოვა პატრონობით. ნამდვილად საზოგადოების თვითშეგნება არის ყველაზე მთავარი, რომელიც ამოძრავებს მთლიანად ქვეყანას და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გქონდეს უფრო მეტი კულტურა, უფრო მეტად ვიყოთ განვითარებულები, უფრო მეტად ვაქცევდეთ ყურადღებას იმ საკითხებს, რაზეც დღესდღეობით არ ვფიქრობთ და გგონია, რომ ამის დრო არ არის, მაგრამ დრო ყოველთვის ყველაფრის არის. აი თავშესაფარში არსებული მდგომარეობაც ნახე, როგორც ვიცი დღეს და როგორ შეაფასებდი მას, როგორც უბრალოდ მოქალაქე და როგორც ცხოველის რამოდენიმე თვის უკან ინტერნეტში რაღაც კადრები, რომელიც ამბობდა, რომ ძიმე პიროვნები არის თავშესაფარში გამოცხადებულია სიტუაცია და რა სიტუაცია დაგხვდა მოკლედ ერთ წელიწადში. სიტუაცია დამხვდა შედარებით გამოსწორებული, რა თქმა უნდა, მე ჩემი თვალით ნახე და ვათვალიერე ის ვოლიერები, რომლებშიც ძაღლები ცხოვრობენ, ასევე კატები, რომლებიც თავის კნუტებთან ერთად ცხოვრობენ, არის დარგული ძალიან ბევრი ხე, რეალურად არის გამწონებული ტერიტორია. როგორც თვითონ ვეტერინარს ვესაუბრე, მითხრა, რომ ანუ თავისუფალ დროს, როცა მას შესაძლებლობა აქვს, თავის ხელით აკეთებს, გათიბავს ბალახს, გავს ხეებს და ესე შემდეგ. როცა ჩამოვიარეთ ყოფილი თითქმის სუფთა იყო და მაშინვე ალაგებდნენ. უბრალოდ რეალურად რაც არის ერთ-ერთი პრობლემა არის ის, რომ აქ არ არის დიდი ადგილი ბევრი ძაღლისთვის. ანუ არის საკმარისი ადგილი იმისთვის, რომ მოდი აი ამას ნახავთ ვიდეოში. საკმარისი ადგილი აი ნახავთ ვიდეოში, შემდეგ შეგვიძლია რომ გავაგრძელოთ კიდევ. მეგულია ნახოთ თავშესაფარს ვიდეო. დახმარება გააჩნია პროცედურიდან გამომდინარე, როგორ მოითხოვს დახმარებას ცხოველი. არის რომ კეთილნებას გამოხატავთ, არის რომ უბრალოდ მინც დაუშვათ გამოიძახებს, იმას ვეუბნებით რომ იცი რა, თუ გაინტერესებს ცხოველი ჯამთელობა და მე
კუნალობის გარკვეული საქმის გულში რო იყოს და პროცედურები და რაღაცა თუ აინტერესებს ცხოველის ბედი, ხო? მაგ შემთხვევაში მაინც და მაინც კიდევ ერთხელ ვამბობ, თანხა შეიძლება არ გადავახდევინო, მაგრამ ელემენტარული პრეპარატი მოვატანო, საკვები მოვატანო. უპატრონო ცხოველი ახლა ამ წუთას ბათუმის მონაცემით რო გითხრათ, ნახევარზე მეტი ქუჩაში რაც დარბის ამ წუთისთვის, ხო? არის ან ექიმის ხელში უკვე ნამყოფი, ანუ ბირკია დადებული, გასტერილებული და ცოფზეაცრილი ცხოველი, ან ძირითად შემთხვევაში ისევ დარბის პატრონიანი ცხოველი, რომელიც არის უმეთვალყურეოდ დატოვებული და ან გამოქცეული, ან სხვადასხვა მიზეზის გამო გამოგდებული, ეს იქნება რაღაცა დაავადება, ავადმყოფობა, ან შეიძლება იყოს მიზეზი ფეხძიმობა, რომ დაუფეხმძიმდა ცხოველი და არ უნდა ლეკვები პატრონს და აგდებს, ან უბრალოდ დაუბერდა, ან უბრალოდ მობეზდა ცხოველი. ესეთ შემთხვევები ძალიან ხშირია და ასე თქვათ პასუხი არ მოეთხოვებათ. ყველა ქვეყანაში სხვადასხვა ასე თქვათ კანონი არსებობს. ძირითადად კანონი ის არსებობს, რომ ნებისმიერ ზოლი იქნება თუ პატრონი იქნება ან მოქალაქე, ყველას რაღაც პასუხისგებლობა ცხოველის მიმართ მოეთხოვება. ეს დაახლოებით შემოიყვანეს ერთი კვირის წინ წინა კიდურების დაზიანებით. ეს დაზიანება ძალიან დიდი არეალზე იყო, ასე თქვათ ძალიან რთული ფორმის იყო ასე თქვათ დაზიანება. ჩაუტარდა ორივე თათზე, ორივე კიდურზე ოპერაციული ჩარევა მოხდა, ამ დაედო ნაკერები, გაიკერა და ახლა ცხოველის ხდება ყოველდღიური კუნალობა ანტიბიოტიკებით, მალამოებით, რომ ეს ჭრილობა შეხურცდეს, ანთება მოიხსნას. ძაღლი ამ წუთისთვის ნორმალურად არის, კარგად გრძნობს თავს, კვებითაც ნორმალურად ჭამს. ძალიან საინტერესო ვიდეო იყო, ეს სწორედ ის ძაღლია, რომელიც იყო ვიდეოში ნახსენებია. ძაღლი ძაღლი. მე ძალიან მიხარია, რომ ჩვენ მაინც ასე თუ ისე შეგვიძლია ავიღოთ პასუხისმგებლობა და საზოგადოების მცირე ნაწილმა მაინც მიიღოს ეს შედეგი, რაც დღეს ჩვენ ვნახეთ. ეს საინტერესოა, რამდენად არის ქალაქში 24 საათიანი, ვიღეთ ეს ვიცით, რომ დღეღამეში 24 საათია და მარტო 12 და 8 საათი არ არის იმისთვის, რომ ძაღლი ქუჩაში იყოს ან მოხდეს რაიმე შემთხვევა. თუ არის 24 საათიანი მსგავსი მომსახურება, როგორც ჩვენ გვითხრეს თავშესაფარში 24 საათიან მომსახურებას თვითონ ანუ არ უწევენ მოქალაქეებს, თუმცა არის ბრიგადები, სპეციალური ბრიგადები, რომლებიც შეგვიძლია გამოვიძახოთ გადაუდებელი შემთხვევების. ანუ ექიმი არ არის 24 საათი, მაგრამ ადამიანები ვინც შეიძლება გადაიყვანოს სამყაროში არის გადაიყვანოს პირველადი დახმარება, თქვა გაუწიოს ძაღლს, ეს ადამიანები არიან. აი მე მინდა კიდევ კითხვა, ანუ ესე გითხრას, ანუ ბრიგადას შეუძლია გადმოიყვანოს. აი რამდენად ხშირია შენ დაკვირვებით თუ იკითხე, თქვათ მოქალაქეების მიერ თავშესაფრიდან ზაღლების გამოყვანა, თქვათ არ მინდა ახალი ზაღლის ყიდვა, მინდა თავშესაფრიდან აყვანილი კი აი ზაღლის მიმართ, თუ აქვს ინტერესი და თვითონ მოუაროს, თუ არის საერთოდ ესეთ შემთხვევა პრაქტიკაში. ჩვენ როგორც ვესაუბრეთ და ვკითხეთ, სამწუხაროდ ძალიან ცოტა ფაქტია იმის, რომ თავშესაფრიდან ზაღლები ვინმე წაიყვანოს. რასაკვირველია, ყველას უნდა ჯიშიანი ზაღლი, უნდა ისეთი აუცილებლად მამალი და არ უნდა ვთქვათ ეს ვთქვათ დედალი დედრობითი სქესის, იმიტომ რომ მას შეიძლება ლეკვები მოყვეს, ასე შემდეგ სტერილიზაცია ჭირდება და ძალიან ბევრი პროცედურაა გასავლელი. შესაბამისად ნაკლებად მიყავთ და ურჩევნიათ, რომ ვთქვათ არ და ვინც არის ის იმისთვის ვამბობ, რომ გუჩის ზაღლი ყველაზე ერთგული მეგობარია ადამიანის. ყველა ზაღლი. თუმცა მე ძალიან გამიკვირდა, რომ ესე ვთქვათ სუფთა ჯიშის ლაბრადორი ნახე ორი თავშესაფარში, რომლებიც იყვნენ არ იყვნენ ძალიან დიდი ასაკის, იყვნენ პატარა ასაკის და იყვნენ მიტოვებულები. ანუ რეალურად ის ჯიშიანი ზაღლების, ხო, ანუ ის რო ზაღლის ან ნებისმიერი ცხოველის მოვლა თუ ჩვენ არ შეგვიძლია, იმიტომ ეს არის ცოცხალი. ჯობს არ ავიღოთ პასუხისგებლობა, არასაკვირველია. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ თანასტუმრობისთვის, აი ვიდეოებისთვისაც. ველოდებით ეგო კიდე ემოციური თემებს. აი ბოლო ვიდეო განსაკუთრებით ემოციური იყო ჩვენთვის. ჩვენ თემას ველოდებით განსაკუთრებით პრობლემატურ თემებს, რომელიც ჩვენ ქალაქს და ჩვენს რეგიონს. მოქალაქე ჟურნალისტი ეკოსისტემაზე იყო ჩვენი სტუმარი.